კომენდანტის საათი 9 საათი, ისე უნდა დარჩეს ჩემი აზრით. იმიტომ დაინიშნა ეს კომენდანტი, რომ ესე იყო საჭირო და ხა მოხსნა სახელმწიფო. არც ერთი შეზღუდვა არ უნდა მოესწროს ჩემი აზრით, თუმცა ჩვენი ჯანმრთელობისთვის რომ იყოს კარგი. პირბადები დადატოვოთ. დანარჩენი ახლა რაც შეეხება მაღაზიებს, რესტორნებს, ესენი უნდა გახსნათ, რომ ოღონდ კაცრი კონტროლით. კომენდანტი საათის უნდა მოხსნან უაზრობა. თვლი რომ ცოტა ხანი საჭიროა რომ კიდევ გაგრძელდეს. აი ზამთარი, მე მომხრივა მაგალითად პირველი თებერვლიდან არა და პირველი მარტიდან შეიცვალოს. ჩვენ ხალხს თუ რაღაც არ დაუწესე, არ იცავენ რეკომენდაციებს. სხვა გზა არ გვაქვს. კორონია ჯერ ღერთა იქნება, რამდენიღაც იქნება. კაცმარიცი ჯერ მაგ. სკოლაც ტრანსპორტი მოსვო, ჭამა მოსვო, სკოლები მოსვო რა, რა ვიცი, რაღაც უნდა რაღაც უნდა ნახოთ. მე ვთვლი, რომ სკოლები აუცილებლად უნდა იმუშავონ და ჩვენ უნდა წავიდეთ სკოლაში და რომელი შეზღუდვები, ვთქვათ, აი ესენი პირბადები დარჩეს. უფრო ფრთხილად ვიყოთ, საქორწილო ღონისძიებები, ვთქვათ, ან დასაფლავება რაღაცა, ეს უნდა აგრძალული იყოს. მე მგონი, რომ უნდა ნელ-ნელა ყველაფერი დაიწყოს. პროსტა ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო ფრთხილად და ყურადღებიანი ამ შემთხვევების. და ტრანსპორტი უნდა გაიხსნას მაინც სოფლელები არიან ხალხი ვაჭრობენ და საცხოვრებელი არაფერი არ აქვს ხונה მოვიდნენ რომ იცხოვრონ გაყიდონ მიყიდონ მაღაზები აბა რომ უნდა გაიხსნან ის ხალხი ცოდვა იმდენი რამე შემოდანიათ და ვერ ყიდიან და შეიძლება პირბად უნდა ატარონ უნდათ რომ ცოდა ჯანმრთელობა ქონდეთ კომენდანტის საათის მოხსნა ეგ უკვე ძალიან საერთო ამბავია გას კარგი ამბავი რო არა ტარტრიალებს ეგ მაგას რაც უნდა ლაპარაკი